მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო და წრიული ტარო. ოშოძენ ტარო და წრიული ტარო. და საუბარი გვექნება ისეთ საჩუქარზე, სამყაროდან, რომელსაც ნამდვილად არ ელოდებით. ნახოთ, რა საჩუქარია ეს. რასაც თქვენ ჯერ წარმოდგენაც კი არ გაქვთ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ამოირჩევს ახლა ამ ვიდეოს, მისთვის არის ეს ინფორმაცია და მასზე იმუშავებს ეს ინფორმაცია. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, სანამ ჩვენი არხი არსებობს. ესე იგი, მაშ ასე, ასეთ საჩუქარს სამყაროდან ნამდვილად ვერც კი წარმოიდგენთ. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. ჯერ შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. ოშოძენ ტარო. ჩვენი საყვარელი ტარო. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? თქვენ, რომელსაც ჯერ წარმოდგენაც არ გაქვთ, თუ რა საჩუქარი გელოდება სამყაროდან. დიახ. თქვენ მართლაც არ გაქვთ ჯერ წარმოდგენა, რა საჩუქარი გელოდებათ. გინდათ სიკეთე, გინდათ ბედნიერება, წურიათ წარმატება, წურიათ თავისუფლება, განთავისუფლება რაღაცა სიტუაციიდან, შეიძლება კონკრეტული პიროვნებისაგან, შეიძლება რაღაცისგან, გინდათ გაჩვენოთ. აი, ეს თქვენ ხართ, ბავშვი, რომელიც იყურება რაღაც გისოსებს, მიღმა იქიკენ ხედავს ძალიან კარგ სამყაროს სილამაზეს, ხო? აი, გინდათ თქვენ, რომ აი განთავისუფლდეთ, რაღაცის ბარიერებისაგან განთავისუფლდეთ. თქვენში არის ძალიან ისეთი დაღლილობა, დაღლილი სული, იცით? გამოფიტულობა. გამოფიტული ხართ, დაღლილი ხართ. ვიღაცამ ან რაღაცამ წაგართვათ ენერგიები და ამას ძალიან გრძნობთ. გინდათ დასვენება, გინდათ რომ ამოისუნთქოთ შვებით. გინდათ ისეთ ადგილზე ცხოვრება, სადაც აი სადაც იქნებით მარტო თქვენს თავთან ან საყვარელ ადამიანთან ერთად. გინდათ ეს გწურიათ. და ფიქრობთ ამაზე. გამოსავალს ეძებთ. ფიქრობთ. თქვენი სევდა ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს. გამოსავალი არის. ხედავთ? თქვენ ზურგს უკან გამოსავალია. აი ნახეთ, შეხედეთ. აი ეს არის გზა. გამოსავალი, მაგრამ თქვენ ამას ჯერ ვერ ამჩნევთ. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. რა ხდება? თქვენი გარემოცვა. რა სიტუაციაშიც გიხდებათ ცხოვრება, ან ადამიანთა გარემოცვა, ან სიტუაციის გარემო, აი როგორი გარემოა. ნახოთ, როგორი გარემოა თქვენს ირგვლივ და რა სიტუაციაში გიწევთ ცხოვრება და ყოფნა. გარემო მაინტერესებს, თქვენი საყოფაცხოვრებო გარემო. ძალიან დროულად წერ ამ ვიდეოს თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ. თქვენ აუცილებლად მიიღებთ აი ამ ვიდეოდან თქვენთვის საჭირო, სასიცოცხლოდ საჭირო ინფორმაციას. თქვენ ქონდათ ერთი პერიოდი აღმავლობის, მაგრამ დღეს არის აბსოლუტურად ჩაკეტილობა.
თქვენი მორალურობა, რომელიც არ გაძლევთ უფლებას, რომ გადახვიდეთ ზღვარს. Აი ეს მორალურობა, რომელიც თქვენ გკეტავთ, რომელიც თქვენ გზღუდავთ, რომელიც თქვენ ბორკილებს გადებთ, გადაჭარბებული მორალურობაც არ ვარგა. Თქვენ ხართ მიწოსებს მიღმა. Gapt survili rom ragaze gantavisupdet ai am ragaza sakutar tavze daceseebuli ragaz tkvenebuli tkveneuli tsestebebit da borkilebit gindat rom gantavisupdet magram es rats chven sulshi devs imas veravin ver tsagvartmes kho tu chven tvit chven titon tu ar gavaneitralet da tu chven titonvi ar gavanadguret es moraluroba ki batono qelas unda vkondes ragaza moraluri magram zomierebis farglebshi kho გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა. Რაღაცა სრულდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც დასრულების პერიოდი ჩანს, ძალიან ისეთი მტკივნეული დასრულების პერიოდი. Და იცით რა არის, აი ნახეთ, ეს დასასრული პირდაპირ კავშირშია თქვენ სულიერ ტკივილთან. თქვენ სულიერ ტკივილთან. აი ეს რაღაცის დასასრული ხო გაგიგიათ რაც მთავრდება იქვე იწება რაღაც ახალი, იმიტომ რომ სამყარო ყველა კარებს არ გვიკეტავს, რაღაც გვიტოვებს ხოლმე რაღაცა ერთ გამოსავალს, კი, ერთი ორი გამოსავალი, თუნდაც ერთი, მაგრამ ისიც საკმარისია იმისათვის, რომ დავდგეთ ფეხზე, ხო? აი ეს სიტუაცია თქვენ სივრცეს, თქვენს გარემოს ძალიან კარგად ასუფთავებს. Კარმულ დონეზე ასუფთავებს. Sero ეს რაც ხდება და რაც მოხდა, შეიძლება უკვე მოხდა. Ეს რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში იყო აუცილებელი, რომ თქვენ რაღაცა გაგეგოთ, რომ თქვენთვის რაღაცა მოეტანა სამყაროს თქვენს ტვინამდე. Უკაცრავად. თქვენს ტვინამდე, თქვენს გონებამდე რაღაცა მოეტანა და ეთქვა თავისი სათქმელი, რომ შენ სწორად არ იქცევი, რომ ეს გზა არ არის შენი. Რომ ეს გზა არ არის შენი. ასეთნაირად, ასეთნაირად გაგაგებინათ თქვენ სამყარო, რომ შენ რასაც ფიქრობ ადამიანო, ხო, ის არ არის შენი და დაეხსენი. Თუ შენ არ დაეხსნები, მაშინ აი ესე მოიქცევა ეს სიტუაცია შენთან მიმართებაში. Და მართლაც ეს ის მომენტია, როცა ის არსებული სიტუაცია, რაც თქვენ თვითონ შექმნით თქვენ ცხოვრებაში, აი ასეთი პროცესი დაატრიალა. ასეთი პროცესი დაატრიალა და ეს პროცესი, აი ეს რაც დაატრიალა, არის განკუთვნილი იმ სისუსტეებისთვის, რაც სისუსტეს თქვენ გაგაჩნიათ. Რომ აი სწორედ იმ სუსტი მიმართულებებიდან თქვენ მიიღოთ გამოცდილება და გაძლიერდეთ, რომ სხვა დროს აღარ დაუშვათ იგივე შეცდომა. Თქვენ ამის მერე უფრო თამამად, უფრო მცოდნე იქნები, უფრო მყარი ნაბიჯებით ივლით წინ და შეცდომას აღარ დაუშვებთ. Ეხლა ვნახოთ თქვენს ირგვლივ ადამიანებს, როგორ ხედავს ოშო ძენ დარო, როგორ ხედავს თქვენს ირგვლივ ადამიანებს. თქვენს ირგვლივ ადამიანები. Მოდით ამებს ავიღებ, იმიტომ რომ შეიძლება ის დანარჩენი არკანები გამომადგეს ამ შეკითხვაზე. თქვენ სირგული ადამიანებს როგორ ხედავს ოშო ძენ დარო, აბა ნახოთ. თქვენ სირგული ადამიანთა გარემოცვას როგორ ხედავს? Თქვენ სირგული ადამიანთა გარემოცვას როგორ ხედავს? Ადამიანთა გარემოცვაში სხვათაშორის მოიაზრებიან როგორც ცოცხალი ადამიანები, ასევე გარდაცვლილთა სულები სხვა განზომილებიდან, რომლებიც თქვენ გაფრთხილებენ, რომლებიც გიგზავნიან მინიშნებებს და იყოს შემთხვევა, როცა თქვენ ამ მინიშნებებს ყურადღება არ მიაქციეთ, ან სიზმრის სახიდან რაღაცნაირად ინტუიციურად.
გაფრთხილება კარმული არკანი, რომელიც პირდაპირ მიანიშნებს, რომ ეს ასე არ უნდა გაგეკეთებინათ. აქ თქვენ ნაბიჯი არ უნდა გადაგედგათ, რომ ეს არ იყო თქვენი გზა. ჩვენი ახლობლები, გარდაცვლილი ახლობლები ჩვენ ასეთნაირად გაფრთხილებენ. ისინი ზრუნავენ ჩვენთვის. Da, ჩვენ თუ მათი სულების განათლებისთვის ვიზრუნებთ აქედან, ანუ როგორ, ტაძარში უნდა მივიდეთ, სანთელი უნდა დავანთოთ, ან მოძღვარს უნდა ვთხოვოთ, რომ მათ სახელზე პანაშვიდი აღასრულონ, და აი ასეთნაირად, თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ, უფრო მეტი დახმარება წამოვა, გესმით, მათი მხრიდან. არიან კიდევ, უკვე ცოცხლებზე ვსაუბრობ, არიან ადამიანები, რომლებიც ჩვენს გვერდით დგანან, რომლებიც გვეხმარებიან, რომ თვალები აგვეხილოს. Убралот ჩვენ რაღაცა მომენტებში არ ვუჯერებთ ამ ადამიანებს. ხო, იმას ვამბობდი, რომ ესე იგი არის მომენტები, როცა ჩვენს კეთილ მსურველებს არ ვუგდებთ ყურს. მათ მეტი გამოცდილება აქვთ, მათ მეტი ხედვა აქვთ. Და გვირჩევენ ისინი, აი შორიდან მაყურებელი უფრო ბევრ ამეს ამჩნევს, იცით? ბევრ ამეს, რასაც ჩვენ ვერ ვამჩნევთ. Ჩვენ ვერ ვამჩნევთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ისე მოხდეს, როგორც გვინდა და არ გვინდა რომ დავინახოთ. Მაგრამ ისინი ამჩნევენ ამას ყველაფერს, გვირჩევენ, გვარიგებენ, გვეუნებიან, მაგრამ არ ვუგდებთ ყურს. ალბათ იცით რა არის, რაც უნდა მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში, ის მოხდება. Და რაც არ უნდა გვირჩიონ, რაც არ უნდა შეგვაკავონ, რაც არ უნდა წინ აღვიდგნენ, მაინც ხდება ეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება. თუნდაც ძალიან მტკივნეული იყოს, თუნდაც ძალიან ტრავმული იყოს ჩვენი სულისთვის, მაინც ხდება, იმიტომ რომ რაც გვტკენს, ის ძალიან გვამახსოვრდება მთელი ცხოვრების მანძილზე. ჩვენ მეორედ, მესამედ აღარ გავიმეორებთ იგივეს, რაც ჩვენ ძალიან გვტკივა. Ai აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი, აი ნახეთ, ესეთნაირად გაგვირდებათ. Გაგვირდებათ და ერთობა თქვენი აი ამ ცხოვრებით, თქვენი შეცდომებით, თქვენ დაშობილ შეცდომებით და ის დარწმუნებული, რომ ერთხელ მაინც აგეხილებათ თვალები და თქვენ დაინახავთ სწორ გზას. Და თქვენ მართლაც დაინახავთ სწორ გზას. Ნახეთ, თქვენ რომელსაც ახლა გძინავთ, თქვენ აუცილებლად აღდგებით. აუცილებლად დადგებით ფეხზე. თქვენ, რომელმაც გამოიარეთ ჭაობი, აუცილებლად ამოხვალთ ამ ჭაობიდან და დადგებით ფეხზე. Და თქვენ იქნებით უფრო მეტად დაახლოებული სამყაროდან, იმიტომ რომ სამყაროს ძალიან უყვარხართ თქვენ. თქვენზე ზრუნავს სამყარო. თქვენ გამოგიგზავნათ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი განსაცდელი. ვერ ჩააბარეთ ეს განსაცდელი. Შეიძლება ითქვას, რომ შევაფასოთ სკოლის ნიშნების მიხედვით. Ну, ორიანზე ჩააბარეთ, ხო? Იმისათვის, რომ თქვენ ჩაგებარებინათ ეს გამოცდა, ამიტომ უნდა ქონოდათ ის გამოცდილება, მაგრამ არ ქონდათ, ხო? ეხლა უკვე გექნებათ ეს გამოცდილება და ამის შემდეგ თუ ანალოგიურ სიტუაციაში მოხვდებით, თქვენ გამოცდას ჩააბარებთ უმაღლეს ნიშანზე. Მაგრამ საქმე იმაში, რომ თქვენ მსგავს შეცდომას უკვე აღარ დაუშვებთ თქვენ ცხოვრებაში. Ანუ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? Ასეთ საჩუქარ სამყაროდან ნამდვილად ვერც კი წარმოიდგენთ და მივალთ ახლა მანდამდე. Ეხლა მივდივართ ნელ-ნელა, მივდივართ მანდამდე, თუ რა საჩუქარს გიმზადებთ თქვენ? ოშოძენტარო, რა საჩუქარს გიმზადებთ? ოშოძენტარო კი არა და რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო? Და რა ინფორმაცია ჩანს ოშოზენ ტაროსაგან? სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ვისაც გინდოდათ ოშოზენ ტაროს შეძენა, ოშოზენ ტაროს შეძენა უკვე გამოვიდა მაღაზიებში და იყიდება თბილისში, ვაკეში, 5 ნომერში, არაყიშვილის 5 ნომერში, წიგნების მაღაზიაში. Და სხვათაშორის ასეთი ხარისხი არ არის, როგორც აი ეს არის ეს პირველი გამოშვება. Ну, მაგრამ მაინც წავა. Айцава. Упро ეს გათხელებულია, თითოული არკანი თხელია, აი რაღაც ესე და ცოტა ხარვეზებით. Ну, როგორც საერთოდ ხდება ხოლმე, ხო იცით, მეორედ, მესამედ რო გამოუშვებენ ხოლმე, ფიქრობენ, რომ აი პირველად რომ გაიყიდა, მოდით ახლა დავაკლოთ ხარისხი და ესეც ისე გაიყიდება, მაგრამ არა. არ არის ის ხარისხი ნამდვილად. Მაგრამ ვისაც გულით ქნებავთ, ну, მაინც კარგია, რა თქმა უნდა.
იგივე გამოსახულებებია, ზუსტად იგივე გამოსახულებები, ასეთივე ყუთია, ზუსტად ასეთივე. Უბრალოდ აი ეს არის, რომ აი გათხელებულია თვითონ აი ეს ქაღალდის ხარისხია, თხელი. Ძალიან დრეკადი ქაღალდები. Კარგით, შემდეგ განვაგზოთ. Ესე იგი, არაკიშვილის 5 ნომერში, თბილისში, ვაკეში. Ხო, ესე იგი, ასეთ საჩუქარს სამყარო და ნამდვილად ვერც კი წარმოიდგენთ. Აბა, ნახოთ ერთი, რა საჩუქარს გიმზადებთ თქვენ. Რა საჩუქარს გიმზადებთ თქვენ? Ოშო სამყარო, კიდე ოშოს. Ოშო ძენ ტაროსგან ინფორმაცია. Საჩუქარი სამყაროსგან, რასაც თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ. Ნახოთ, აბა, ნახოთ. Ნახოთ, რა საჩუქარი იქნება. Ну, ак разедац საერთოდ ზოგადად ოშოძენ ტარო არის პასუხის გამცემელი, იმაზე პასუხობს, რომ თქვენი მენტალურად განვითარება ჩანს, ეს კი ბატონო უდავოდ, ესეც იქნებოდა. Აგრეთვე აქ ჩანს, რომ სხვებს ნუ ედრებით, იმიტომ რომ სხვას ეს შეუძლია, მაგრამ თქვენთვის ესეც საკმარისია, რა პოტენციალიც გაგაჩნიათ და კიდევ არის ის, რომ ძალიან დიდი ენერგიები ჩანს. Თქვენი დასახული მიზნისთვის ბრძოლა ჩანს. Და აქ უბრალოდ გამაფრთხილებელი ესეთი მინიშნება, რომ ძალიან არ გადააჭარბოთ თქვენს ძალებს, თქვენს შესაძლებლობებს. Ძალიან არ გადააჭარბოთ. Ეხლა მე აქ მინდა დამატებითი არკანები დავდო, აი წრიული ტაროსგან, რომ დავაკონკრეტო. Ასეთ საჩუქარს სამყაროდან ნამდვილად ვერც კი წარმოიდგენთ. Რა საჩუქარზეა საუბარი? Ოშო ძენ ტარო თავისებურად ახსნა ეს საჩუქარი, მენტალურ დონეზე ახსნა ეს საჩუქარი, რომ თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს. ესეც კი როგორ არა, ესეც თავისებურად საჩუქარია, როცა ადამიანი მენტალურად იზრდება. Რა ჯობია ამას, რომ ესე იგი ადამიანები, უმრავლესობა ადამიანებისა არიან მოსიარულეები. Ისინი გათიშულები არიან სამყაროსგან, კოსმოსისგან. Მათ აინტერესებთ მარტო მატერიალური სიამენი, ცხოველური, ფინანსები, ფული, ისა ისა და აი შეიძლება იყოს მოსიარული არსებებს გვანან. Და მათ არ აინტერესებთ არც ლოცვა, არც მედიტაცია, სამყარო, საერთოდ სამყაროსთან კავშირი, საერთოდ მათთვის ეს უცხო ხილია, არც წამდა, არც უნდათ რომ იწამონ, იმიტომ რომ ისინი იმყოფებიან სულიერების დაბალ ვიბრაციებზე. Მათთვის ეს ძალიან შორს არის, ეს ხედვა. Არც ცდილობენ რომ განვითარდნენ და ასე გარდაიცვლებიან. Შემდეგ მეორე მოსვლაზე, როცა რეინკარნაციას რო გაივლიან, მეორე მოსვლაზე კიდევ უფრო ცოტას განვითარდებიან. Მესამე მოსვლაზე კიდევ უფრო ცოტას და აი ასე. ესენი იმყოფებიან, ეს კატეგორიის ადამიანები იმყოფებიან სულიერების განვითარების დაბალ საფეხურზე. Ამიტომ არ გეწყინოთ, როცა დაუშვათ გაუგებრობა მოხდება თქვენსა და თქვენს მოსაუბრეს შორის. ის უბრალოდ ვერ გიგებთ, იმიტომ რომ ის სულიერების განვითარების დაბალ საფეხურზეა. ესეა, ყველა ერთნაირად ვერ ვიქნებით განვითარებული. არ შეიძლება ასე. ჩვენ ასეთი ადამიანების ხარჯზე ვითარდებით. გესმით? ესეთი ადამიანების ჩვენ მადლობლები უნდა ვიყოთ და მადლობა მათ, რომ ჩვენ ესეთი ადამიანები გვეხმარებიან, რომ გავიზარდოთ სულიერად. თუმცა ბევრს ეს არ ესმის. Visați esmisa, visați una gamitara, dar este una gamitades, da e gamitades. Na hotaba, ra, sa ciucar schimbi za dept, tkwen sam arro. Ალქვეშა დინებების სახით ჩანს თქვენი გაძლიერება უმაღლეს დონეზე. რაღაცა ბერკეტებს იჭერთ ხელში, ფინანსური, მატერიალური, ემოციურად გაძლიერებული. თქვენ შეგვიძლიათ უკვე სიტუაციების მართვა. ისიც ესეც ძალიან დიდი საჩუქარია, როცა თქვენ ჩანხართ აი ეს მენტალურ დონეზე და მატერიალურ დონეზე გაძლიერებული ფაქტიურად. ეს არის პირველი არკანი ტაროში და არის ფაქტიურად ჯადოქარი.
ჯადოქარი. Ну, ეხლა მეს შავი მაგიების, მაგიის ჯადოქარი კი არ მყავს ხედველობაში. Უბრალოდ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული ასეთნაირად. Ვნახოთ აბა შემდეგ თქვენი წარმატება, რასაც თქვენ გიმზადებთ სამყარო. Გამოწვევა თქვენთვის აუცილებელი ფაქტორია, რომ გამოიჩინოთ ენერგია, მეტი მოქმედება და მეტი აქტიურობა. Пассивურობის დრო და სტაგნაციის დრო თქვენ არ გაქვთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ. Თქვენი ჩანაფიქრის მიღწევის პერსპექტივა არის დიდია პერსპექტივა, რამდენადაც თქვენში ჩანს როგორც მაგის პოტენციალი, აგრეთვე რაინდის კვერთხების პოტენციალი, ანუ ენერგეტიკა. Და ნახოთ ეს პოტენციალი თქვენ რას მოგიტანთ, ანუ რას გიმზადებთ. Ჩვენ რაც არ უნდა ვიმოქმედოთ, თუ სამყარომ არ ინება, ჩვენ ვერაფერს ვერ ვისავთ, ხო? Ამიტომ სამყაროს თანადგომა ძალიან მნიშვნელოვანია. Გზა. Გზის ძიება ჩანს და აქაც კიდევ ჩანს წყალქვეშა დინებები. Აი, ზუსტად აი ეს არის მოსალოდნელი. ეს არის მოსალოდნელი, უფრო იცით რა არის, ფინანსური სიძლიერეა. Ფინანსური. Ეხლა შეიძლება თქვენთვის ეს არის პრიორიტეტული დღეს. ფინანსური, მატერიალური სიძლიერე. Იმიტომ რომ ამოვიდა აქ სამი არგანი, რომელიც უფრო მიუთითებს მატერიალურ და ფინანსურ სიძლიერეზე და გარდა ამისა ამოვიდა აქ მაგი და რაც პოტენციალი, რაც ესე იგი უნარები ახასიათებს მაგს, აი ეს უნარები გექნებათ თქვენ, ანუ შეიძლება აი ამ განსაცდელებით, აი ამ წასული მოვლენებით შეიძლება აი ამ თვისებებს, სიბრძნე, დიპლომატია, ჭკუა, ენერგია, ბრძოლის უნარი. Აგრეთვე სიტუაციების მართვის უნარი, ინტუიცია, მესამე თვალი და ასე შემდეგ. აი ეს სამი არგანი, რასაც თქვენ თვითონაც მიაღწევთ და სამყაროს თანადგომითაც მოხდება აი ეს რაღაც თქვენთან შემოსვლა, რასაც თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, დღევანდელი მოცემულობით, ესე იგი ჩვენ როგორ დავიწყეთ, თავიდან რომ დავიწყე, ესე იგი ამოვიღე სამი არგანი. Абсолютურად გამოფიტული ჩანხართ. Დაცლილი ენერგიებისგან დაცლილი ადამიანი, მაგრამ თანდათანობით მოდის ენერგია. თქვენ გაძლიერებული ჩანხართ ფინანსურად, მორალურად, ენერგიებით და აგრეთვე უნარებით. უნარებით. ეხლა დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Შეგიძლიათ როგორც როიტყვიან, უძრავი ქონების შეძენისთვის რაღაც გარკვეული თანხების დაგროვება, აგრეთვე შეგიძლიათ თქვენ საყვარელი ადამიანის მოზიდვა, რა ქვია იმას, შეყვარება და ასე შემდეგ, შეგიძლიათ დაოჯახებაც, აი ბევრი რამე შეგიძლიათ, რაც აქამდე არ შეგეძლოთ. უნარო იყავით, საკუთარი თავის რწმენა არ ქონდათ, გეშინოდათ ცხოვრების, გეშინოდათ ნაბიჯების გადადგმის. ეხლა ეს ყველაფერი შეიცვლება, ვინაიდან თქვენ ცხოვრებაში მოხდა დიდი გარდატეხა, დიდი აფეთქება, დიდი ემოციური აფეთქება კარმულ დონეზე. ამან შეცვალა თქვენი მომავალი და შეცვლის თქვენს მომავალს. ასეთნაირად, ეს არის თქვენი არგანი, ეს არის თქვენი პროგრამა, შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. Დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო და ოშოძენ ტარო. Ასე თემაზე, ასე საჩუქარ სამყაროდან ნამდვილად ვერც კი წარმოიდგენთ. კი ბატონო, ასეთი საჩუქარი და ეს საჩუქარი არის თქვენი ფეხზე დადგომა, ასე ვთქვათ. ეს საჩუქარი ეხლა ყველა საჩუქარზე უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის. ფეხზე დადგომა, თქვენი რწმენის დაბრუნება, სიცოცხლის სურვილის დაბრუნება. აი ეს არის თქვენთვის დღეს უმთავრესი, რომ თქვენ მოგეცათ სიცოცხლის ხალისი. მოგეცემათ.
მოგეცემათ სიცოცხლის ხალისი და ბევრ ამას მიაღწევთ იმ პოტენციალით, რასაც თქვენ გამოავლენთ აი სულ ახლო მომავალში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, რომ მადლიერება გამოხატოთ. Და აროსთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.